დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ეს არის ახალი ცხრაზე. 73 მომხრე არც ერთი წინააღმდეგი 4-დღიანი დაპირისპირების შემდეგ პარლამენტმა ოკუპაციის შესახებ კანონპროექტი პირველი მოსმენით დაამტკიცა ნაციონალური მოძრაობის წევრებს კენჭის ხელში მონაწილეობა არ მიუღიათ. ცვლილებების მიხედვით ოკუპირებულ ტერიტორიებზე გადაადგილების წესის დარღვევისათვის პირველ ჯერზე ადმინისტრაციული ჯარიმა გათვალისწინებული. დღესვე დეპუტატებმა მეორე მოსმენით კენჭი უყარეს შრომის კოდექსში შესატან ცვლილებებს, თუმცა კანონპროექტი ჩავარდა. დარახთება ამ წუთებში ქუთაისში მირიან გორგოძე ისაუბრეს პირდაპირ ეთერში. მირიან, რა განცხადებები გაკეთა დღეს საკანონმდებლო ორგანოში? დღევანდელი საგაზაფხულო პლენარული სესია უკვე დასრულებულია და როგორც უკვე აღინიშნა ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს პირველი მოსმენით უკვე კენჭი ეყარა ამ კანონპროექტში შესატან ცვლილებებს 73 დეპუტატმა დაუჭირა მხარი და შეიძლება ითქვას ამით დასრულდა რამდენიმე თვიანი განხილვის პროცესი ამ კანონპროექტის ირგვლივ და ერთგვარი საპროცედურო ჭიდილი საპარლამენტო უმრავლესობასა და უმცირესობას შორის დღევანდელ პლენარულ სესიაზე კენჭის ყრის წინ საგანგებო განცხადება გააკეთა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ დავით უსუფაშვილმა, რომელმაც გააკეთა განმარტება იმის შესახებ, რომ შეიქმნება საკონსულტაციო სპეციალური საბჭო, რომლის მიხედვით გადაიხედება სახელმწიფო საზღვრის დარღვევისთვის განკუთვნილი სამართლებრივი რეჟიმები. ამ საბჭოს შემადგენლობაში იმუშავებენ უმცირესობისა და უმრავლესობის წარმომადგენლები. თავის მხრივ სხდომაზევე უმცირესობის წევრებმა დააფიქსეს კმაყოფილება ამ ფაქტთან დაკავშირებით, იმის გამო, რომ შეიძლება მთავარ საკითხთან მიმართებაში შედგეს ურთიერთთანხმობა ორივე მხარეს შორის, რაც შეეხება თავად კანონპროექტს და კეჭის ყრას. უმცირესობამ კეჭის ყრის პროცედურაში არ მიიღო მონაწილეობა სიმბოლურად და ამით დააფიქსირა მისი წინააღმდეგობა და უკმაყოფილება კანონპროექტთან მიმართებაში. ზოგადად საზღვრის რეჟიმი რეგულირდება ამ ნაწილში დარღვევის შემთხვევაში, ზოგადი კანონმდებლობის სამართლის კოდექსში და სამართლის კოდექსში ჩვენ გვაქვს სპეციალური მოხრი, რომელიც ეხება კონფლიქტური რეგიონების მიმდებარეობას, საზღვრის სამართლებრივ რეჟიმს და დამოუკიდებლობის შესაძლო პასუხისმგებლობას. რა შეეხება ამ კანონს, ბუნებრივია, ჩვენ ამ კანონს, როგორც აღვნიშნეთ, ხარს ოთხების განმავლობაში ისევე პრინციპის დონეზე პირველი მოსმენით ვერ დაუჭერთ ხარს ახლაც, იმიტომ რომ ის რაზეც მომავალში შემთხვევით ჩვენი ეს პრინციპულად განსხვავდება იმისგან, რასაც დღეს ეხება კენჭი. შესაბამისად, უმცირესობა ამ კენჭის ყრაში მონაწილეობას არ მიიღებს, ამიტომ ეს არ არის რაღაც. დღესვე სესიაზე დეპუტატებმა განიხილეს შრომის კოდექსში შესატანი ცვლილებები. პრინციპში ამ კანონპროექტის განხილვა კარგახანია მიმდინარეობს პარლამენტში. ბოლო მომენტამდე, ბოლო წუთამდე მიმდინარეობდა სხვადასხვა მხარეს შორის ურთიერთ კონსულტაციები და პრინციპში მთავარი პრინციპების შეთანხმებული იყო და შეიძლება ითქვას, რომ არანაირი წინააღმდეგობაც არ უნდა შეხვედროდა საკითხს კენჭის ყრის მომენტში, რომ არა გარკვეული პროცედურული დარღვევები და დაბრკოლებები. ამ კანონპროექტს კენჭის ყრისას მხარი დაუჭირა 74 დეპუტატმა, ქორომი კი იყო 76. შესაბამისად კანონპროექტის მიღებას დააკლდა ორი ხმა. შედეგი კი არის ის, რომ შრომის კოდექსში შესატანი ცვლილებები ჩავარდა და საკითხის კენჭის ყრა მომდევნო პლენარული სესიისთვის გადაიდო. ძალიან ბევრი საკითხი შეიცვალა პრინციპში უკეთესობისკენ, თორემ თავდაპირველი ვარიანტი ძალიან ძიმე იყო. მე ვფიქრობდი და ველოდი, რომ უმრავლესობა მიიღებდა ამ გადაწყვეტილებას, მაგრამ როგორც ჩანს, ხმების მობილიზება ამ მხრივ ვერ მოხერხდა. გრიგორი მიზეზია ხოლმე ხოლოთ, რომ 74 ხმა დაგროვდა. იყო პოზიცია სხვა დეპუტატების მხრიდან, რომლებიც არ არიან უმცირესობაში და უმრავლესობის მათ არ განსხვავებული მოსაზრება, ესეც დაუნებრივია, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ამ საკითხს ესე იყო მეორე მოსმენით და აუცილებლად დაუბრუნდებით შემდეგ სასესიო კვირაში. პლენარულ სესიაზე სხვა მნიშვნელოვან კანონპროექტებთან ერთად დღესვე დეპუტატებმა ასევე განიხილეს მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები და პირველი მოსმენით კენჭიც უყარეს ამ კანონპროექტს 73 დეპუტატმა დაუჭირა მხარი. დიდი მადლობა მირიან, ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში მირიან გორგოძე საუბრობდა.